რატო გაჩვენებ მეგობრებო ეს პროცედურა? სინუსიტი. აქ არის ანთება. ჩვენი ეს არის ოთხი სინუსიტები. მერე თავის ტკივილები, სხვადასხვა წამლები. ან მთელი დღე 10 დღე დაგჭირდება ეს პროცედურა რომ გააკეთო. აქედან წყალი აქ, აქედან წყალი აქ. მარილიანი უნდა იყოს წყალი მარილი იქნება ერთი ჩაის კოზის მეოთხედი ამ 300 მილიგრამიანი ქვაბში. და ეგეთი ქვაბი ამაზონზე იყიდება. ამას ქვია ნეტი. მე არა მაქვს. ამაზონზე შეგიძლია იყიდო, 5 ლარიც არა გირ, 10 დღე დაგჭირდება ეგეთი რამე რო გადააგდო და სუნი იქნება. პლუს კიდე ეგეთი ადამიანები, ვისაც აჩუქებს ის sleep apnea, ღამე ძილის აპნეა. აი, ვითომ გული ცუდად გახდება ღამე. გაიხსნება ეს გზები, გაიხსნება. სულიკავი ჯანმრთელი და ბედნიერი. ბევრი კითხვები რო არ ქონდე, წყალი უნდა იყო თბილი, მარილი ერთი ჩაის კოზის მეოთხედი, დღეში ორჯერ შეგიძლია გააკეთო დილით და საგამოთი ძილის წინ. საჭმელი არ უნდა ქონდე ნაჭამი, 1 საათი გავლილი ქონდე საჭმელი ჭამის მერე ან საჭმელი ჭამამდე.